გამოიშვილეს საგვარეულო კავშირი მათ დღეს ახალი ორგანიზაცია საზოგადოებრივი გაერთიანება სამართლიანობისთვის დაარსა. სადაც 11 საზოგადოებრივი ორგანიზაცია გაერთიანდა, მათ შორის პედაგოგთა კავშირი, 26 მაისელები, პოლიტპატიმრები, ქალთა პოლიტიკური რესურს ცენტრი, ცხოველთა უფლებების დაცვის ცენტრი, მწიგნობარი, ქალთა უფლებების დაცვის მზრუნველობა და რამდენიმე საინიციატივო ჯგუფი. დაფუძნებულთა განცხადებით, ორგანიზაციის მიზანს სახელმწიფო უწყებებში კოჰაბიტაციის პროცესის მონიტორინგი და ახალი მთავრობის პირობებში მომხდარ უსამართლობებზე რეაგირება წარმოადგენს. კავშირის წევრები ადგილობრივ საზოგადოებასა და ცენტრალურ მთავრობას შორის ერთგვარი მედიატორის როლის შესრულებას აპირებენ. მამულიშვილთა საგვარეულო კავშირის წარმომადგენლები ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებშიც აქტიურ ჩართვასა და საკუთარი კანდიდატის წარდგენას გეგმავენ. მამულიშვილთა საგვარეულო კავშირის მიმართვეს გამოეხმაურა საზოგადოებრივი ორგანიზაციები და დღეს აკესტრება 10-11 საზოგადოებრივი ორგანიზაცია და ვფიქრობ, უკვე ალბათ შედგა დიდი საზოგადოებრივი გაერთიანება, ანუ სახალხო მოძრაობის სახით სამართლიანობისათვის. მოემზადება საგაზაფხულო არჩევნებში წესიერი, მოაზროვნე, ერისათვის გულშემატკივარი ადამიანების გასამარჯვებლად. ღონისძიებებს დაგეგმავთ მომავალში შეგვიძლიათ უფრო ძირეულად შევისწავლით საკითხებს, რაზეც ყურადღება გასამახვილებელია, გადამახვილებელი.